კონკურენცია საქართველოში. Რა აჩვენა ბაზრის სხვადასხვა სექტორების მონიტორინგმა და რამდენად ხშირია კომპანიების მხრიდან დომინირებული მდგომარეობის ბოროტად გამოყენება. Როგორ დასრულდა პურის ბაზრის კვლევა და რა ახალი უფლებები მიენიჭება კონკურენციის სააგენტოს. Მოკლედ, კონკურენციაზე ვსაუბრობთ გადაცემის მეორე ნაწილში. ჩემი თანაწამყვანი საკონსულტაციო კომპანია ჯეპრას მთავარი კონსულტანტი სოსო გალუმაშვილია. Მოგესალმები სოსო. ჩვენს კითხვებს კი კონკურენციის სააგენტოს თავმჯდომარე ირაკლი ლექვინაძე უპასუხებს. Გამარჯობა და მადლობა ბიზნეს პარტნიორთან თანამშრომლობისთვის. Ამობით, სონსა დიდი მადლობა მოწვევისთვის. როგორც ვთქვით, დღეს წარადგინეთ 6 თვის ანგარიში მიმდინარე 7 მონიტორინგიდან 5 ბაზრის შესწავლა არის დასრულებული. Რომელი ბაზრებია ეს და საინტერესოა რა შედეგები აჩვენა კვლევა? Კი ბატონო, გეტყვით. მიესალმები ჩვენს მაყურებელს. 2020 წლის დასაწყისში ჩვენ გქონდა სააგენტოში დავახორციელებთ დაკვირვებას 7 ბაზრის მიმართულებით და ასევე მიმდინარეობდა დაახლოებით 2 მოკვლევა, რომ განვარტო მაყურებლისთვის ბაზრის მონიტორინგი, ეს არის პროცესი, როდესაც ჩვენ მთლიანად ბაზარს ვსწავლობთ, გარკვეული მოპოვებული ინფორმაციის საფუძველზე და თუ გვაქვს რაიმე გონივრული ეჭვი, ასეთ შემთხვევაში გადავდივართ შემდგომ ეტაპზე, რომელსაც ქვია უკვე მოკვლევა, რომელსაც გააჩნია კონკრეტული ვადა და კონკრეტულ ვადაში უკვე ჩვენ უნდა დავდოთ კონკრეტული შედეგი. მონიტორინგს ვადა როგორც ასეთი არ აქვს და ის უბრალოდ აფასებს ბაზარზე არსებულ მდგომარეობას. წლის დასაწყისში ჰქონდა 7 ბაზრის მონიტორინგი, ჩვენი გაწერილი სამოქმედო გეგმით ჩვენ შევაფასეთ ის ბაზრები, რომლებიც წლების მანძილზე მომდინარეობდა და ზოგიერთ მათგანი 2014 წლიდანაც კი, ანუ სააგენტოს დაარსების დღიდან, და სადაც დავინახეთ, რომ ამ მონიტორინგის გაგრძელებას არ ქონდა საფუძველი და ბაზრებზე კონკურენცია რეალურად გაზრდილია და იქ არ არის რაიმე ესეთი ტიპის ხარვეზები და არათავისებადობა კონკურენციის გამავლობას და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს პროცესები დაგვესრულებინა. გეტყვით, პირველ ეს იყო ფილტრიანი და უფილტრო სიგარეტის ბაზარი, რომელიც დავასრულეთ და იქ შევაფასეთ, რომ მთლიანობაში ბაზარი თავსებადია კონკურენტულ გარემოსთან. შემდეგი იყო უკვე ჩვილ ბავშთა კვების ბაზარი, სადაც ასევე 0-დან 6 თვემდე კვების პროდუქტების მიმწოდებელი კომპანიები შევისწავლეთ და აქაც ბაზრის კონცენტრაციის მაჩვენებლების მიხედვით თუ სხვა შეფასების კრიტერიუმების მიხედვით არ გამოიკვეთა რაიმე ტიპის ისეთი გარემოება, რომელიც არათავისებადი იქნებოდა კონკურენტულ გარემოსთან. საკმაოდ ისეთი კარგი შედეგი დავდეთ რიტეილის ბაზრის მიმართულებით. კერძოდ, ჩვენ მქონდა მოთხოვნა პარლამენტიდან, მქონდა მოთხოვნა დისტრიბუტორთა ასოციაციიდან, რომ არის პრობლემები სავაჭრო ქსელებსა და დისტრიბუტორ კომპანიებს შორის და ჩვენ უნდა გაგვირკვია, იყო თუ არა ეს გამოწვეული ბაზარზე რიტეილის სექტორის დომინანტური მდგომარეობით. Და ჩვენ თქვით, კი, ამას დეტალურად მე შეგვიძლია გავშალოთ. ჩვენ თქვით აქ, რომ დღეს რიტეილის წირი ბაზარზე და ორგანიზებული ქსელების წირი არ დაახლოებით 30% ფარგლებში მთელი საქართველოს მასშტაბით, ანუ ეს შეიძლება ეს გამოწეული არ არის დომინანტური მდგომარეობით და თუ მათ სურთ, რომ ეს სახარვეზები, რომელიც ფიქსირდება, გადაწყდეს, ამისთვის სპეციალური რეგულაციის შექმნის რეკომენდაცია გავეცეთ და პარლამენტი დღეს ამაზე მუშაობს. შემდეგი იყო უკვე დაზღვევის ბაზარი, ამის კონკრეტულ შედეგებზე შემდეგ შემიძლია გითხრათ უფრო კონკრეტულად და ბოლოს ეს არის ყველაზე, ასე ვთქვათ, ცნობილი და ისეთი მაღალი მოლოდინის მქონე თემა, რომელსაც 2018 წლის 10 დეკემბრიდან მიმდინარეობდა კონკურენციის სააგენტოში. ეს არის პურისა და პურპროდუქტების ბაზარზე ფასების ზრდის კონკრეტული ფაქტის შეფასება და მისი თავისებადობა. ახლა უკვე ხვდები, რატო ვერ ხვდებით, უკვე დიდი ხანია ბატონ ირაკლისთან ერთად გასაგებია ძალიან დიდი დღეს დღეს გამოვაცხადეთ. ეს ხუთივე გამოვაცხადეთ. კი, ხუთ დღეს გამოვაცხადეთ ამის შედეგები და ამაზე მოგვიანებით გეტყვით. 2 ბაზრის მონიტორინგს ვაგრძელებთ. ეს არის საავტომობილო საწვავის ბაზარი, ამაზეც ხშირად არის მომხმარებლის მხრიდან გარკვეული მოსაზრებები და ფარმაციის ბაზარი, რომელიც ასევე ორწლიანი სამოქმედო გეგმა გვაქვს და წლის ბოლოს უკვე ალბათ პირველადი სურათი. იმ ხუთთან დაკავშირებით გასაგებია იქ ეხა სიტუაცია ერთადერთი პურზე მე ალბათ დავბრუნდებით, ეს ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. თუმცა შენ თავიდან თქვი, რომ 7-დან 5 ფაქტობრივად დავასრული და 6 თვის შედეგებთან ერთად დღეს ქონდა შენ პრეზენტაცია ამ 5 კვლევის და მონიტორინგის ქვეშ არსებული სფეროების. დარჩა 2. 7, ესე იგი 7 მინუს 5 დარჩა 2. ეს არის ფარმაცევტული და საავტომობილო საწვავი. აი აქ ფაქტია, რომ კვლევა დაწყებული გაქვთ, მაგრამ დღეს როდესაც პრეზენტაცია გააკეთე, თქვი, რომ ჯერ არ დასრულებულა. რა ეტაპზეა? იმიტომ რომ აქაც მოსახლეობის და საზოგადოების მოლოდინი ძალიან დიდია, ძალიან დიდი ინტერესია. რა ეტაპზეა საავტომობილო საწვავის და თქვათ ფარმაცევტული სფეროს კვლევის შედეგები? კი ბატონო, გეტყვით. პირველ ნაწილს საავტომობილო საწვავთან დაკავშირებით,
ეს ალბათ გაგრძელდება, იმიტომ რომ მაღალი ინტერესის სფეროა, თუმცა ჩვენ 2020 წლის ხუთი თვის მონაცემების საფუძველზე გამოვაქვეყნეთ შუალედური მიმოხილვა და რატომ? იმიტომ რომ ზოგადად მსოფლიო ბაზარზე ყველა ვაკვირდებოდით ამ პროცესებს, ნავთობის გლობალურმა ბაზარმა ამ კოვიდის გამო განიცადა მნიშვნელოვანი ცვლილება და გვახსოვს ამერიკის სანავთობო ბირჟა, სადაც მინუსშიც კი იყო ფასები, რაც სხვათა შორის ევროპაში შედარებით ნაკლებად უფრო ისეთი იყო ეს ფასების ცვლილება და მუდმივად ისმოდა კითხვა, რომ რამდენად ხდება და ადეკვატურად მსოფლიო ბაზარზე მიმდინარე ფასების ასახვა ადგილობრივ ბაზარზე და ჩვენი მიზანი იყო რომ შუალედური ხდებოდა აქ მონოპოლიური თქვათ მონოპოლიური მდგომარეობის გამოყენება და თქვათ გარკვეული კარტელური შეთანხმებები რომელიც თქვათ ფასზე ახდენდა გავლენას. კი, ანუ ჩვენ გვახსოვს პირობითად წლების წინ, როდესაც ბაზარზე იყო მხოლოდ დაახლოებით 5 მსხვილი ქსელი და ტაბლოებიც გვახსოვს, როდესაც ერთეგვე ფასი იყო თითქმის ერთგვაროვან საწონზე და იმპორტიორების რიცხვიც იყო მკვეთრად ჩვენ 2013 წლის მონაცემები რომ გითხრათ, დაახლოებით 8 იმპორტიორი იყო საქართველოში. მხოლოდ 8. 8, მხოლოდ 8. მაშინ როდესაც 2020 წლის აი ამ 5 თვის მონაცემების მიხედვით უკვე 50-ზე მეტი იმპორტიორია, დღეს ბაზარზე ყავს როგორც 5 მსხვილი ქსელი, რომელთა წილი საბოლოო ჯამში სადღაც 60-70%-ის ფარგლებშია და ყავს ძალიან ბევრი შედარებით მცირე ქსელი. ეთყობა კიდევაც თუნდაც საქართველოს მასშტაბით ბენზინ გასამართი სადგურების თქვათ ბრენდირებასაც უკვე ეთყობა, რომ ძალიან რეალური სახეცვლილება გვაქვს. აქ რამდენად სწორედ აა გაკეთებული არა თქვენი კუთხით, არამედ ყველგან ყოველ მეორე ნაბიჯზე რო არის ეს ერთის ხრივ თქვათ ქალაქს გარკვეულ ადგილმდებარეობებს აუშნოვებს, მაგრამ მეორეს ხრივ ხედავთ რომ არ არის მარტო თქვათ დიდი ხუთეული დარჩენილი. და საინტერესო მიგნებასაც გეტყვით ჩვენსას, ანუ პრაქტიკულად მსხვილი ქსელების მოქნილობა ფასებთან მიმართებაში იყო ბევრად უფრო ნაკლები ვიდრე მცირე ქსელების მოქნილობა, ანუ ერთგვაროვანი საწვავის ტიპზე გავაკეთეთ ჩვენ ეს ანალიზი და აღმოჩნდა რომ დაახლოებით თუ თვენახევარი ჭირდება პირობითად მსხვილ ქსელებს იმისათვის რომ მსოფლიო ბაზარზე დაფიქსირებული ფასი აისახოს მომხმარებლებამდე მისვლამდე, იმიტომ რომ მარაგების საკითხია და ამ კოვიდმა მარაგების ინტერნეტში ამცირა რეალიზაციაზე ეს მარაგების პერიოდი კიდევ უფრო ამოწურვის პერიოდი კიდევ უფრო დაგრძელდა. მაშინ როდესაც ეს მცირე ქსელები ძალიან სწრაფად რეაგირებდნენ და აი სხვა შორის მაისტერ როცა დაიწყო ფასების გაძურება მსოფლიო ბაზარზე, მსხვილ ქსელებში ფასების კლება მიმდინარეობდა, მცირე ქსელებმა უკვე ფასების მატება დაიწყო. ამიტომ ჩვენ ამ ეტაპზე ჩავთვალეთ რომ ბაზარი არის კონკურენტული და ფასების დიაპაზონი საკმაოდ მრავალფეროვანი, თუმცა დაკვირვებას ვაგრძელებთ და საზოგადოებას პერიოდულად შეერთავაზებთ კვლევის შედეგებს. ეხა ფარმაცევტიკა. ფარმაცევტიკა გეტყვით. კი, ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ ბოდიში. კი, აქაც პრინციპში ჩვენი მიზანი არის სწორედ გარკვევა იმისა, რაც ხშირად არის წუხილის საკითხი, რომ აი ეს ფასები რამდენად არის განპირობებული ბაზარზე ჯგუფური დომინირების ფაქტორით ან კონკრეტული კომპანიის დომინირებით და არის ძალიან ბევრი მიმართულება, სადაც არის იგივე ექსკლუზიული ხელშეკრულებები თუ ასე შემდეგ. ჩვენი მიზანი ახლა 24 მედიკამენტების ჯგუფი გვაქვს აღებული, რომელიც ყველაზე მოთხოვნადია. დღესაც ვაგრძელებთ ინფორმაციების მიღებას კომპანიებიდან და ყველას მინდა მადლობა უთხრა თანამშრომლობისთვის. ჩვენ გვყავს დაახლოებით 3 მსხვილი ქსელი და დანარჩენი ასევე შედარებით მცირე ქსელები. აი, როდესაც სანამ გადავალთ, როდესაც საწვავის ბაზარზე თქვი რომ იყო 8 შეუნტანი, ეხა 50-ზე მეტია. ასეთივე ცვლილება თუ მოხდა ფარმაცევტულ მე ამ ეტაპზე გამიჭirdება ეს კონკრეტიკა ეხლა ვთქვა, ბაზრის კონცენტრაციის მაჩვენებლებს და თვითონ აი ბაზრის სტრუქტურის და ეკონომიკურ ანალიზს ჩვენ გეგმავთ რომ ეს წლის ბოლოსკენ ვთქვათ, როდესაც უკვე კონკრეტული სურათი 2018-2019 წლის მონაცემები გვექნება დამუშავებული. 18 გვაქვს, 19 ვამუშავებთ და აი ესე დინამიკურ ჭრილში მინდა ყველაფერი განვიხილოთ რა. ვიდრე სხვა საკითხზე გადავალთ, პურს მინდა დაუბრუნდეთ, 2 წელი მიდის ამ თემაზე საუბარი, რა დაადგინა კონკურენციის სააგენტომ პურსა და პურ პროდუქტებზე ფასების ზრდა, რამ გამოიწვია? კი ბატონო, ძალიან მე ვფიქრობ კარგი შეკითხვაა, იმიტომ რომ აი ამაზეც ხშირად იყო აი პირველი ალბათ ჩემ შემხებლობა მასმედიასთან იწყებოდა სწორედ ამ შეკითხვით. 2018 წლის 10 დეკემბერს ყველას გვახსოვს ეს, რომ ერთ დღეს მოხდა გარკვეულწილად ფასების ზრდის მომენტი. ასეთ შემთხვევაში კონკურენციის სააგენტომ მიიღო დავალება, რომ გაერკვიოს ფასების ზრდის მიზეზი და მისი თავშესაბადობა კონკურენტულ გარემოსთან. ამ პერიოდის განმავლობაში მიმდინარეობდა
არა მხოლოდ პურ პროდუქტების ბაზრის კვლევა, რადგანაც პურ პროდუქტების ფას წარმოქმნაში მნიშვნელოვან როლს თამაშობს ხორბალი, ხორბისგან წარმოებული პროდუქტი ფქვილი და დაახლოებით ეს 80%-ამდეა მისი წილი პურის წარმოებაში. ამიტომ ჩვენ სამი დონის ბაზარი გამოვიკვლეთ, ეს იყო ხორბლის იმპორტის მიმართულება, ეს იყო ფქვილის წარმოების მიმართულება და ეს იყო თვითონ თავად პურ პროდუქტები. აქაც ჩვენ დავინახეთ შემდეგი, რომ 2017-დან 2018-ის ჩათვლით ხორბლის იმპორტის ბაზარი და სტრუქტურა მნიშვნელოვნად შეცვლილია და კომპანიების რიცხვის გაზრდილია და ეს უკავშირდება რუსეთის ბაზრიდან საავტომობილო გზით შემოტანილი ხორბლის მოცულობას, იმიტომ რომ ეს ძალიან ბევრი მოთამაშია დღეს ამ ბაზარზე, ამ კუთხით და თქვა რომ ნახოთ კონცენტრაციის მაჩვენებელი, თითქმის რამდენჯერმე კლება ამ მიმართულებით. ეს ერთი და ეს ბაზარი ამ ნაწილში იყო, ასე ვთქვათ, ეს კონკურენციული მომენტის ზრდა. მეორე იყო ფქვილის წარმოების მიმართულება, იმიტომ რომ აი რამდენად მათ კომპანიების და მსხვილი მოთამაშეების წილობრივი მონაწილეობა ბაზარზე, აქაც დავინახეთ ჩვენ რომ დაახლოებით 7 და ყველაზე მსხვილი წესქვილ კომბინატების წილი დაახლოებით 60%-იანი მაჩვენებლიდან 38%-იან მაჩვენებელზეა შემცირებული და დღეს კიდე უბრალოდ ჩვენ კვლევაში არ მოხვდა 2020 წლის და 19-ის მონაცემით, რომ დღეს კიდე შეცვლილია სტრუქტურა, იმიტომ რომ ფქვილის იმპორტის კი დაიწყო უკვე სხვადასხვა ქვეყნებიდან და ამან გარკვეულწილად ეს კონცენტრაციის მაჩვენებლები შეამცირა. გამოვიკვლეთ ასევე მარაგები და დავადგინეთ შემდეგი, რომ იმ პერიოდში და ჩვენ კრიტიკული პერიოდი დაკვირვების იყო 2018 წლის ივლისი, დეკემბრის პერიოდი, როდესაც იწყება საერთაშორისო ბაზარზე ხორბალზე ფასების ზრდის პროცესი, ეს უკავშირდება ახალი მოსავლის აღებას რუსეთში და სხვა მსხვილ წარმოებელ ქვეყნებში და ასევე გარკვეულწილად ამაზე გავლენის მომხდენი იყო ადგილობრივი კურსის ცვალებადობაც. მთლიანობაში ჩვენ ხარჯების ანალიზმა გვაჩვენა შემდეგი, რომ 2018 წლის 10 დეკემბერს დაფიქსირებული ფასების მომატების ფაქტი განპირობებული იყო კომპანიების გონიურული და დანახარჯებზე დაფუძნებული გადაწყვეტილებებით, სხვა შემთხვევაში ისინი უბრალოდ ვერ შეძლებდნენ ეკონომიკურად რენტაბელური საქმიანობის გაგრძელებას. მეორე მომენტი, რაც ამ პროცესში, კვლევის პროცესში გამოიკვეთა, იყო ის, რომ იყო გარკვეული დოკუმენტაცია, სადაც ჩვენ მქონდა მოსაზრება, ან გვჭირდებოდა უფრო მეტი მტკიცებულება, ხომ არ იყო ეს წარმოდგენილი დოკუმენტაცია შედეგი იმისა, რომ გარკვეული კომპანიები ერთმანეთში არიან შეთანხმებულები და შეთანხმებულად მოქმედებენ ბაზარზე, რომ ფასები ერთდროულად გაზარდონ, შეამცირონ თუ ასე შემდეგ, იმიტომ რომ ერთ დღეს მოხდა ფასების და თუმცა მე გაიგო რომ ფასების პარალელიზმი და ერთმანეთის კონკურენტების ფასების ცვლილებაზე რეაქცია ამ ბაზარზე საკმაოდ მაღალია და მეორე ეს ხრი ამ ინფორმაციის გადამოწმებამ ჩვენ გვაჩვენა რომ ამ ფაქტს არ შეეძლო გავლენა მოახდინა საბოლოო ჯამში ბაზარზე არსებულ ვითარებაზე. ანუ რო შევკრათ მთლიანობაში თემა, ჩვენ თქვით შემდეგი, რომ ის ფასების ზრდის ფაქტი იყო აბსოლუტურად რაციონალური და დანახარჯებზე ორიენტირებული გადაწყვეტილების შედეგი, სხვა შემთხვევაში უბრალოდ შეუძლებელი იყო გაგრძელება. ოკეი. ეს იყო რაციონალური და გონიურული გადაწყვეტილების შედეგი. კი ბატონო, გეთანხმებით, მოგყვებით. მაგრამ მეორე მხრივ საზოგადოება, რომელიც გვისმენს, ფიქრობს, რომ ხომ არა რა მექანიზმები შეიძლება, რომ ეს თქვათ აღარ იყოს გონივრული და რაციონალური გადაწყვეტილება, არამედ უცებ რაღაცა ბაზრის მოთამაშეებმა მოილაპარაკონ და ერთ დღესაც გავიღვიძე და პურის ფასი თქვათ ერთ ნახევარჯერ ან მეჯერ გაზდილია. მან თუ არსებობს რაიმე მექანიზმი და რამდენად დაეხმარება თქვენი კვლევა ბაზრის მონაწილეებს, რომ არასოდეს არ გაიფიქრონ ასეთი კარტელური გარიგებები. სწორედ დეტალური ანალიზი, რაც საბოლოო ჯამში ამ დასკვნამდე მიგვიყვანა, უკვე ჩვენ საიტზე განთავსებულია და ყველა დაინტერესებულ მხარეს შეუძლია გაეცნოს. თუმცა ბაზარზე კომპანიების პროცენტული მაჩვენებლები და მოთამაშეთა რაოდენობა ამ სამი დონის ბაზარზე იმდენად დიდია, რომ კონკურენცია რეალურად მათ შორის არსებობს. თუმცა ის, რომ მაგალითად ფასების ზრდას განაპირობებს ხშირ შემთხვევაში საერთაშორისო ბაზარი და შიდა გარკვეული ფასწარმოქმნაზე მოქმედი ფაქტორები, როგორიც არის მაგალითად იგივე კურსი, საწვავზე ფასების და რომელიც სხვა წარმოების ხარჯებს, ანუ ეს იმდენად არის გამჭვირვალე ეს პროცესი. მთავარი არ იყოს აქ მაღალი დომინანტური მდგომარეობის მქონე აგენტები რომელიმე დონის ბაზარზე, სადაც მაღალი ესეთ კონცენტრაციის ბაზარზე, სადაც შეთანხმებას ეს არის მაღალი აწევით არ მოხდეს უცებ რაღაცა ცვლილება. და აი თქვენც ახლა მაგალითად ყველა ხვდებით, იგივე რაღაც ხორბლის იმპორტის ნაწილი შეიძლება ესე თვალსაჩინო არ არის, მაგრამ იგივე თუნდაც
ცისკრული კომბინატების მოცულობები იგივე, თუნდაც პურის წარმოებლების მოცულობები, საკმაოდ ისეთია რა, მრავალფეროვანია, დიდია და რეალურად აი ეს კონკურენტული მომენტი ამაში არსებობს. თუმცა კიდე დეტალებში რო შევიდეთ, ეხა აი მე მაქვს კონკრეტული სტატისტიკა ქრონოლოგიურად, თუ მაგალითად აი ამ პერიოდში, კრიტიკულ პერიოდში, ამბობ ივლისი დეკემბრის ჩათვლით, ხორბლიდან დაწყებული აი დამთავრებული ფქვილზე და დამთავრებული სხვა ინგრედიენტებზე, რომლებიც აი უკავშირდება დისტრიბუციას, უკავშირდება მარაგების გავლენას, უკავშირდება პირობთან სხვა ინგრედიენტებს, რომლებიც მონაწილეობენ პურის წარმოებაში, როგორ არის ფასები შეცვლილი და ეს არის ჩვენი კონკრეტული კვლევის და გამოთხოვილი ინფორმაციის. ამან გამოხატულება პოვა 10 დეკემბერს. გამოხატულება პოვა 10 დეკემბერს და ეს კრიტიკული გასაგებია. ეხლა დაუბრუნდით თვითონ თქვენი ერთია პრეზენტაცია 2020 წლის შედეგები, მაგრამ მე ვნახე თქვათ იგივე თქვენს მიმოხილვაში, რომ 324 კორესპონდენცია გაქვთ და 400 რაღაცა პასუხი გაქვთ გაცემული. ზოგადად ეს ბევრია თუ ცოტაა? რამდენად იციან მოქალაქეებმა, როგორ შეგიძლიათ მოუწოდოთ, რომ გარკვეული ტიპის ინფორმაციები მოგაწოდონ, რომ ის რასაც თქვენ ემსახურებით, კონკურენციის სააგენტო, ესეთი არაკონკურენტული გარემო არ დაფიქსირდეს? როგორ შეიძლება რომ თქვენამდე მოაწვდინოს სხვა მოქალაქე მოსახლეობა? კარგი შეკითხვა, მე ვფიქრობ, იმიტომ რომ ძირითადად აი კორესპონდენციების ანალიზი რო გავაკეთოთ, ძირითადი განაცხადები და შეკითხვები მოდის მაინც კომპანიებიდან, იურიდიული პირებიდან ან იმსაკონსულტაციო კომპანიებიდან, რომლებიც ერსახურებიან სხვადასხვა სექტორებს. აი მომხმარებლისგან ალბათ მეტი ის გვჭირდება ჩვენს აქტივობა და აი მე დაგეგმილი რეფორმები, რომელზეც ალბათ ცოტა მერე ვისაუბრებ, და ერთ-ერთია მათ შორის მომხმარებელთა უფლებების შესახებ კანონპროექტი, სადაც უკვე უშუალოდ მომხმარებელთა უფლებების და მისი დარღვევის ფაქტების აღსრულება იქნება კონკურენციის სააგენტოს ნაწილი. აი ამ ნაწილში ალბათ ეს ნაწილი კიდევ უფრო გაიზრდება, თუმცა ჩვეულებრივ მომხმარებელსაც, რომელიც ხედავს დღეს, რომ როგორც განცხადებელმა მაგალითად შეუძლია რაღაცა კონკრეტული ფაქტი თუ მის მიმართ, როგორც რომელიღაც კომპანიის მხრიდან მოხდა რაღაც ძალის დემონსტრირება, ძალაუფლების დემონსტრირება და ჩვენი კანონმდებლობით განსაზღვრულია 40%-იანი წილი, როცა კომპანია ითვლება დომინანტად, ეს თავისთავად არ არის რაიმე სანქციების ქვეშ დაყენების საფუძველი, მაგრამ თუ ამ მდგომარეობის გამოყენება ხდება, უკვე ამის ნიშნები არსებობს, უკვე ჩვენ ასეთ შემთხვევაში ვერთვებით. ან ჯგუფური დომინირება, როცა სამ კომპანიას 50%-ზე მეტი წილი აქვს და მინიმუმ თითოეულს 15, ან 5, როცა ჯამური წილი 80%-ია და მინიმუმ თითოეულ მათგანზე მაგალითად 15. აი ეს ასეთ შემთხვევაში უკვე ის ავტომატურად ექცევა ჩვენი დაკვირვების არეალში, ამიტომ ნებისმიერ მომხმარებელს, რომელიც თვლის, რომ მაგალითად აი მის მიმართ რაღაცა ესეთი ფასების დავშვათ სხვადასხვა კომპანიების მხრიდან რაღაც ერთდროულ ზემოქმედებას აქვს ადგილი, ან რაღაცა ისეთი ტიპის ქმედებას, რომელიც ზღუდავს მისი დაკვირვებით ბაზარზე კონკურენციას. რა თქმა უნდა, ჩვენი ელექტრონული ფორმები ჩვენი პორტალის მეშვეობით იძლევა იმ საშუალებას, რომ განაცხადი იქნას შევსებული. თავარია ამასშიც მიეხმარებიან ჩვენი იურისტები დაკავშირების შემთხვევაში, რომ მაქსიმალურად უპასუხოთ მათ მოთხოვნებს. კიდევ ერთხელ ვამბობ, დღეს ძირითადად იურიდიული პირებისგან გვაქვს ესეთი ტიპის განაცხადები და ძალიან მრავალფეროვანი საკითხები მოგვდის. ნაწილი არის ჩვენი კომპეტენცია, ნაწილი არ არის, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად ყველა განუმარტოთ ჩვენი ან სწორჩევა მაინც მიცეთ, თუ რა და როგორ რანაირად გააკეთონ ეს ყველაფერი რა. გასაგები. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, მომხმარებლებო. რასწრაფად გაიგებინა დრო, ფოტოს ასაუბრო. დაგეგმილ კანონ პროექტებზე და ერთ თვე აუცილებლად რო ამ 2020-ის 6 თვეში ჩვენ ერთი მოკლევა დავასრულეთ, მოკლევა არის უფრო მაღალი სტანდარტის პროცესი. და გავადგინეთ კონკრეტულ ბაზარზე დომინანტური მდგომარეობის ბოროტად გამოყენების ფაქტი, კომპანია იქნა სანქცირებული, შესაბამისი ჯარიმაც დაეკისრა და ახლა საქმე გადის სასამართლოს. კიდევ უნდა შევხვდეთ, რომ უკვე კანონ პროექტებზე სამი მოკლევა გვაქვს პროცესში და მალე გავაცნობთ საზოგადოებას ამის შედეგებსაც აუცილებლად. დიდი მადლობა. ასეთი იყო ბიზნეს პარტნიორი. დღეს ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით უკვე ორშაბათს 18:00-სა და 20:00-ზე. გვალო ყურადღებისთვის ნახვამდის.